ადრეც ვეუბნებოდი და ეხლაც ვიძახილო. ბორჯომის ბიუჯეტი არის ბორჯომელების, ეს არის ბორჯომის წაღისეული, ეს არის ის გადასახადები, რომელსაც ბორჯომელები იხდიან. ხოდა მიხვდა ეს ხალხი, რომ ეს არის მათი ფული. მიხვდა ეს ხალხი, რომ თავისივე ფულით ვიღაცად გაზდა აყვედრებს, გაგიკეთეთ, წყალი გაიკეთეთ, შუქი გაიკეთეთ, არანაირი კომუნიკაცია. ადგილობრივ ხელისუფლებაზეა საუბარი, არანაირი რაღაც ნორმალური დამოკიდებულება. უბრალოდ ერთ-ერთი ჩემი პრიორიტეტი იქნება საკონსულტაციო საბჭოს შექმნა. სადაც შემოვლენ ის 20-25 ადამიანი, საკუთ პროფესიონალები ბორჯომში, ისევე როგორც ყველა ქალაქში არიან, რომელიც არ ერთვებიან ამ პოლიტიკურ ბატალიებში. და მათთან ერთად გავივლით და გავაკეთეთ ყველაფერს. ეს ჩატეხილი ხიდი ასაუბრებენ პირველ რიგში რა, გამიუყენეს ბორჯომის მუნიციპალიტეტის მოსახლეობა შორის. რაც კი დააფიქსირა ბორჯომის მოსახლეობა, რა თქმა უნდა, იყო პრობლემები და ამიტომაც მიიღეს ეს გადაწყვეტილება.